გამარჯვებული ნომინაციაში ყველაზე ფერადი ბავშვობა და ჩვენი ოცნების ვარსკვლავი გახდა ანანო ხვადაგიძე. მოულოცავთ. ხვადაგაძე. გამარჯვებული ნომინაციაში პატარა მოცარტის პირველი ნაბიჯები გახდა ნიკოლოზ ხვიტია. აპლოდისმენტები. Salome Salamadze, გამარჯვებული ნომინაციაში გულით ნამღერი. გამარჯვებული ნომინაციაში ფესტივალის ყველაზე ეშხიანი რიტმები გახდა მაიკო შათირიშვილი. გილოცავ მაიკო. გამარჯვებული ნომინაციაში ფესტივალის ენერგო პოზიტივი გახდა მარიამ ღოლიჯაშვილი. გულოცავთ მარიამს. შემდეგი ნომინაცია პირველი სეზონის წარმატებული დებიუტი, ფესტივალის ფინალისტი, კარგი მუსიკალური გემოვნების მქონე, პერსპექტიული მომღერალი გახდა მარიამ გუდაშვილი. გულოცავთ მარიამს. არ არის მარიამი?